გამარჯობა, მოგესალმებით. გილოცავთ ლევან ბელკეს. გილოცავთ და ხედავ მაინც სამუშაო რეჟიმში ხართ. ნაკლები დატვირთულობა, ნაკლები ზარში. დღეს ევროპაში აღინიშნება 112-ის დღე და ჩვენც რა თქმა უნდა როგორც დიდი ევროპული ოჯახის განუყოფელი ნაწილი უერთდებით ამ დღის აღნიშვნას. ბოლოდროინდელი ზარების სტატისტიკიდან გამომდინარე საკმაოდ მაღალი ნდობა აქვს მოპოვებული ამ სამსახურს ჩვენ მოსახლეობაში და იგი გახდა ჩვენი თანამოქალაქეების შეიძლება ითქვას განუყოფელი დღის წესრიგის ნაწილი. განსაკუთრებული მილოცვა მინდა ასევე მიუძღვნა კონკრეტულად 112-ის ყველა თანამშრომელს და დიდი მადლობა გადაუხადო მათ აუღალავი 24 საათიანი შრომისთვის, რომლის შედეგადაც მათ არაერთი სიკეთე მოუტანეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. ჩვენი უმთავრესი მიზანი გახლავთ სერვისების განვითარება, რათა თითოეულმა მოქალაქემ ყისიერად მიიღოს დახმარება და ყოველთვის სატელეფონო ნომერი 112 იყოს შეუფერხებლად ხელმისაწვდომი თითოეული მოქალაქისათვის. მნიშვნელოვანი არის, რომ დღევანდელი დღე აღინიშნება მსოფლიოს მასშტაბით. 11 თებერვალი ეს არის 112-ის პროფესიული დღე და რა თქმა უნდა საქართველოს 2013 წლიდან უერთდება ამ დღეს და ყოველწლიურად ამ მიმართულებით იმართება სხვადასხვა ტიპის აქტივობები, რათა უფრო და უფრო ცნობადი გახდეს სატელეფონო ნომერი 112 და მხოლოდ მიზნობრივად მოხდეს ამ სატელეფონო ნომრის გამოყენება.